თუ არა. არა, ესე იგი თქვენს ვიზუალს რომელი ფერები შეესამება და უხდება ყველაზე მეტად. რო აი მე თვითონია რომ ვიცი, თუმცა გადავამოწმე. არა, ამ ძილის წელს კი უნდა ვიცოდე, მაგრამ ამაშია საქმე. როგორ შევარჩიოთ სწორად თმის, მაკიაჟის და სამოსის ტონალობები? ამ ყველაფერში ფერების ანალიტიკოსი მაკულაბაძე დაგვეხმარება და ბუნებრივია მეტი თვალსაჩინოებისთვის პატარა ექსპერიმენტსაც ჩავატარებ სტუდიაში და მიღებულ ეფექტს ბუნებრივია რომ გაგიზიარებთ. მადლობა სიროფიში, მადლობა მოწვევისთვის. კი ბატონო. მეც ძალიან ეს ფერების ანალიტიკა ზოგადად საქართველოში არის პირველად ეს სერვისი. კი ბატონო. ეს სერვისი მოიცავს რას? არის ერთგვარი ტესტი, პროცესი, ძალიან საინტერესო, რომელიც მოიცავს როგორც ტანის ამოსვის, თმის ფერის, მაკიაჟის და სამკაულის ფერების პალიტრის აღმოჩენას. კი ბატონო. და ეს არის ერთგვარი ინვესტიცია საკუთარი თავისთვის, რომ უკეთესად ვიცოდეთ რა ფერები გვიხდება, რა ფერები არ გვიხდება, გაგვიმარტივდეთ შოპინგი, დავზოგოთ დრო, დავზოგოთ თანხები, იმისთვის რომ უბრალოდ გამოვიყურებოდეთ ძალიან თავდაჯერებულად და გვეცვას ის, რაც გვიხდება. ვახ, მეტ ნაკლებად ასეთ თითქოს ყველა ადამიანმა თითქოს უკვე მიაგნო თავის ფერთა პალიტრას, თავის რაღაც სილუეტს, თმის ფერს, ვარცხნილობის ფორმას, მაკიაჟის რაღაც არჩევას, ხო, და ფერებს გამოიყენოს. მაგრამ აქ მაინც ჩდება კითხვები, ხო? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რა არის თავარი, რაც უნდა გაითვალისწინოს ადამიანმა, რისი ფერია წამყვანი, ასე ვთქვათ, რომ მიაგნო და იმაზე ააგო, ასე ვთქვათ, შენი ფერთა პალიტრა. კი ბატონო, და ალბათ რა სეზონია, ხო? კი ბატონო, დიახ, სწორად მიხვდით. ზოგადად ფერების ანალიტიკა მთლიანად დაფუძნებული არის გარკვეულ, ასე ვთქვათ, ტესტზე, რომელიც მიმდინარეობს სეზონების მიხედვით. პირველ რიგში უნდა შეფასდეს ან ფერ ეს გაჩნია ზოგადად ტემპერატურა და ინტენსივობა. აი ტესტის დროსაც ჩვენ ახლა ასე ვთქვათ გავივლით ამ თელს პროცესს, როცა გადავალთ უკვე პრაქტიკულ ნაწილზე. სადაც ძალიან ნათლად დავინახავთ როგორ იცვლება ტემპერატურა და ფერები ადამიანის სახეზე და როგორ მოქმედებს ეს ყველაფერი. აი თქვენ ტანია წამყვანი მაკოა, კანქვეშა ტონალობა არის, ძალიან ტონალობა. ეს მხოლოდ ტონალური არჩევისას გავიგე, რომ არსებობს კანქვეშა ტონალობა, სულ არ ვიცოდი ამის შესახებ. აი ტანის ამოსვის არჩევის დროსაც ძალიან მნიშვნელოვანი არის კანქვეშა ტონალობა, როგორც მაკიაჟის, ზირთადად აი სხვადასხვა ხშირად იციან ადამიანებმა, ვინც ჩემთან მოდიან ხოლმე, ტუშსაცხის ფერი. ქალებმა მითხოვდეს, ძალიან სწორად აგნებენ ამას. კი, კი, კი. ყოჩა, ქალები. თუმცა, ხო, აი, ტანსაცმელს რაც შეეხება და უკვე, თქვათ, სამკაულს და ასე შემდეგ, აი, მან ძალიან დიდი დაბნეულობა არის და ტესტის შემდეგ უკვე ძალიან მარტივდება ეს პროცესი, როდესაც შედის ადამიანი, თქვათ, მაღაზიაში, ძალიან მარტივად ახდენს და მენეჯმენტებას, თუ რას უნდა შეხედოს, რა არის. გემნებასთან არ მოდის წინააღმდეგობაში. რა თქმა უნდა, ფერები, რომელიც ხშირად უხდებათ ადამიანებს, ის ფერები არ უყვართ ხოლმე. ზუსტად არ მიყვარდა ეს ფერი. აი ყავისფერია, აი მე ყავისფერი მაქვს, გონია რომ არ მიხდება. მე ტენდენციის გავლენა ამ ყოველას ვიცი. კი, ტენდენციის გავლენა ნამდვილად არის, უბრალოდ ფერების მნიშვნელობა არის ის, რომ რაც გვიხდება, ის უნდა ჩავიცვალოს. მუდმივად გვიხდება. და კიდე ერთი კითხვა მაქვს, ვიდრე გადავალთ ექსპერიმენტზე. ნახეთ, ავიღოთ წითელი ფერი. რამდენი ტონალობაა წითლის, ხო? კი, ძალიან ბევრი გრადაცია. ხო, და როგორ მივხვდეთ, ჩემი წითელი რომელია? სამოსი, ტუცად, ეხა თქვენ გიცვეთ ტუცად. კი, ბატონო. ცოტა უფრო რაღაცა სისხლის წვეთისკენ, ცოტა უფრო სტაბილოს ჩაწვეთებული, ცოტა. კი, ამას როგორც როგორც ვთქვით, მოკლედ ფერებს გაჩნიათ ტემპერატურა და ინტენსივობა. კი ბატონო. შესაბამისად იყოფა ტემპერატურა ცივი ტონალობებისკენ და თბილი ტონალობებისკენ. კი ბატონო. ზუსტად ეს ორი პოლუსია. ზუსტად ეს არის გამყოფი ფერებს შორის და ჩვენ ტესტის დროს ზუსტად ამ ორ ეტაპს გავივლით. კი ბატონო. ხო, პირდაპირ ეს ძალიან მალე გადის დრო და მინდა რომ თან ვისაუბროთ და თან. მე რა მნიშვნელობა, წამოდი, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. წამოდი, ჩემო თინა, არ არის. შენ უკვე ნაფიქრიკა გარჩევნა. მე რა თქმის ფერებს მიც აბა მოდი. ეს თავარია. მე ვეცდები გადავაღო შენი თავი შენთან მიმართება. რა მოვაჩინე? მაინც ჩემ ბუნებრივ თმასთან რაც სამყარო მომანიჭა და ღმერთმა ის უფრო მიხდება ესე ჩავთვალე. ამაშია საქმე. თუმცა დღეს დილას
საგრიმიროში ტვინს მიიღებდნენ, ისევ ქერას ხوار დაიბრუნებდნენ. კი ბატონო, ციკა, უნდა მაგრამ ურას უკაცრავ. ეს ჩვენ ვართ, კარგად გვიღებსო, კი? აბა, კი. უნდა გავანეიტრალოთ, ასე ვთქვათ, თმა, რომ გამოჩეს, ასე ვთქვათ, სახე უკეთესად. გავანეიტრალოთ თმა, ანუ თმის ეს იმუქე, ასე ვთქვათ, ჩავაკროთ. დავმალოთ. წესით მაკიაჟიც რეალურად გუშლის ხალს ამეტაზე, მაგრამ ხო, ნუ საერთოდ არჩილი ხო არ მოგცეთ? არა, არა. გავარჩევთ მაინც ამ ყველაფერს. კი ბატონო, დავიწყოთ ესე, რადგან თეთრი გაცვია აღარ მოგახსენებთ. ანუ თეთრი მიხდება რა გამოიკვეთ ამ. აი ჯერი, ჯერ. აა ჯერ არის, თეთრი ვერ ნახოთ, კი. მოკლედ, აი თიკა გასარჩევად რომ ავირჩიოთ ასე ვთქვათ ფერები, ფერებს როგორც გითხარი აქვს ტემპერატურა. შესაბამისად მარჯვენა მხარეს ჩვენი წითელი არის ცივ ტონალობაში, ანუ ბაზა აქვს ლურჯი და მარცხენა მხარეს არის თბილი ტონალობით უფრო მეტი ყვითელი, რომელსაც აქვს ფერს. მოიცადეთ ერთად როგორ უნდა თბილი და ცივი. უბრალოდ უნდა ფერში დაი ნახო, ნახე ყვითელი. აი ამ ფერში უფრო მეტი ყვითელი ჩანს, ვიდრე ამ. ანუ ყვითელი ლურჯი წავიდა ყველაფერთან. აბსოლუტურად კი, კი ბატონო. ეს არის განმასხვავებელი ფერებს შორის, ანუ ბაზა ამას აქვს ყვითელი, ამას აქვს ლურჯი. ეხლა უნდა ნახოთ, რომელი იყო ეს, ხო, ყვითელი. რომელი უკეთესად იმუშავებს შენ შემთხვევაში? შე ვერ ნახეთ? მე მაგრამ ყვითლიანმა იმუშავა უფრო. ნახოთ. არა, სოსო რა მიშა. სოსომაც ჯერ ვერც მე ვერაო. ფეხზე რა ფერი სიცოცხლე. წითელი ფერი კი ყვარს ზოგადად. მიყვარს წითელი ფერი. ყველა ფერი მიყვარს გარდა რომლისა? არ ვიცი. COVID-19. ოკეი. მოდი დავიწყოთ ტესტის პირველი ეტაპი. მნიშვნელოვანი არის რა, რომ დავაკვირდეთ სახეს, აღვიქვათ მთლიანად და არა დეტალები. ანუ სახეზე აღიქვი მთლიანად ჩვენი სახე. როგორ შეიცვლის ტონალობა, ხო? ის არის ჩემი მაკო, ის პირველი. აი მოდი ახლა დავაკვირდე. არა, მე ცოტა სუბიექტური ვარ. შეხედე დააკვირდე რას? რომ ეს ფერი ბევრად უფრო აკვირდებს შენ სახეს, ვიდრე ეს ფერი. კი, ეს აკვირდე. მე ხახმები? არა, ვერ გამიგას თუ აკვირდები. ნახე, ფერი უფრო მომწონს. არა, ხო, აი ეს მნიშვნელოვანია, ასევე ტესტის დროს. ხო, ის გაქროფს. შეხედე, ეს ამ მოყავს ჩემი სახის ფერი. ხო, უბრალოდ შეხედე, თავარია როგორ ამოყავს სახე, ხო? ანუ მაგას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ანუ არ უნდა იყოს ზედმეტად გადაკვირდებული სახე და არაბუნებრივი არ უნდა იყოს ჩვენი სახის ტონალობა, ხო? აი ამ შემთხვევაში ფერს დამავიწყლა უბრალოდ გამეფრთხილებინე, რომ არ ვაქცევთ რომელი ფერი გვიყვარს. შეიძლება აღმოჩნდეს ფერები, რომლებიც იყარს, მაგრამ არ გვიხდებოდეს მაგარიდან, ხო? ზუსტად იგივე ამბავი მუშაობს შავფერზეც. ახლა ხახსონი, როგორ ფიქრობ, რომელი წითელი უფრო მიხდება? შეხედეთ, ეს უფრო განათებთ, მაგრამ კომპეტენტური არის. კი ბატონო, ეს ფერი უფრო განათებთ, მაგრამ სიყვითლისკენ მიდის უფრო მეტად, ვიდრე ეს ფერი. ეს ამშვიდებს სახეს, უფრო ჰარმონიულად ხდება ეს ფერი. არა, ფერი შეიძლება არ მოგწონდეს, მაგრამ გიხდება, კი. აი, ნახე როგორ იყო ეს ტაბარო ამე ხო? უი, რა კაია, წითელი კი მიხდება. ამას რო ვადარებთ, ეს უკვე კი ბატონო, ამასთან ისიჩე. შემდეგ ტესტზე უფრო დავწმუნდებით, უფრო დავწმუნდებით, ასე ვთქვათ. ნახე, მე ხა გამოვედი თქვენი ოპონენტი. არა, არა, საჭირო არის. თანტიკა სასწორია და ესეთი მარტივი არ იქნება. კი ბატონო, აი მოდი ყავისფერზე და ლურჯზე დავტესტოთ იგივე პროცესი. მოდი, მაკონუანები უგლებთ ხა, მე მგონი მე ვარ რაღაცა გასხავებული გადმოდგენების. არა, არა, უბრალოდ ცოტათი მაკიაჟიც გუშინს, მაგრამ მაინც ვეცდები, რომ კარგად დავადგინოთ. ეს არის ყავისფერი ფერი თბილი ტონალობა. სახეს დავაკვირდეთ ძალიან კარგად. ყავისფერი ესე შევარო. ბევრი, ბევრი, ბევრი გრადაცია. სახეს დავაკვირდეთ. ეს როგორი ტონალობაა? თბილი, რა თქმა უნდა. თბილი, რა თქმა უნდა. და ლურჯი. ახლა ძალიან ცალსახად ჩანს, რომ ლურჯი გიხდება. უფრო მეტად. ეს ნიშნავს, რომ ცივი ტონალობა. ანუ წითლის შემთხვევაშიც. უფრო დავიბენით? არა, მე არ დავი. არ გავთქვა, არ გავთქვა მეც. არა, მართლა ის უფრო მომწონდა. კი, კი, არა, მესმის აბსოლუტურად, ხო? ნუ ფერის სიყვარული სხვა ამბავია, რა გვიხდება სხვა ამბავი. არა, ორივე ხო წითელია, ის უფრო ყვარია, ის უფრო ცოცხალია, მე ის სისხლის ფერია. ბოდიში, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენ წყვეთ რა ფერი მიხდება? არა, თქვენ ხედავთ. გავჩუმდე, ანუ? არა. არა, არა, მე არ წყვეთ არაფერს, თქვენ ხედავთ ამ ყველაფერს. ხო და ხედავ და მოწონს ის, რომელზე თქვენ უბნებით არაო და დავიბენი. ხო, უბრალოდ მე ვხედავ კიდე სხვა, ასე ვთქვათ, სხვა ფეტონებს, ხო. კარგი, გავაკეთე ლურჯი არის აბსოლუტურად კი, უფრო მეტად განათებთ, უფრო ჰარმონიულად მოქმედებს სახეზე, ხო? ლურჯი და შავი რო შემიდაროთ, რა მოხდება? ლურჯი და შავი რო შევადაროთ, ლურჯი და შავი ორივე არის მნიშვნელობა აქვს, რომელს რომელთან მია. კი, რა თქმა უნდა, უბრალოდ ლურჯი და შავი ორივე ცივ ტონალობას მიეკუთვნება და შესაბამისად თუ თქვენ ცივს მიეკუთვნებით, შავიც მოგიხდებათ. შავი რატოა? შავი ხო ყველას უხდება. არა. არა, შავი ყველას არ უხდება, ნამდვილად. არა. გამაოცე. კი ბატონო, მოდი ეხლა ავიღოთ ვაიტის აი ეს ტონალობები. აბა ამ ორი ფერიდან რომელი უფრო მოგწონს შენ თვითონ?
خب به ابراد و پرو ایتالیا سخه ایسایی که با مکرده استراتیک از ایدره ایم شد خواهد شد خب است ایتالی او پرومت داد گفته با ویدره است ایتالی ایس اقوی کلپس او پرومت داد برای پریش ایدره با مکت آن به براد میشوانی هری سینم دولشه سخه از را زمان مکرده باست ما میچوه اولی تا مگیتا می راقت از خواهمو ساتی نقده گوامتا سات مخته با تور به راست چون تنخلوش هری ایست مخته ایست شه سوامسه چطر تولیه آره چی تلی خود ایتالیا پریم میخوشت ایتالیه آره گناده تولیه آره عویس ای می‌داره شش خداو دهم قلو پرس خانه ای قابل پریتومه ای که نه از اول قابل پریتومه چه مزجما؟ ایم لودیم اموزیا ای زود آدرسی نشون نه خب که من توالیس پرس دک آرگی تاپلی تاپتان می‌دیس کی باتون ما رای اسوم پرو کارگیره ری ویده اسوم قابل پری اس دیسه تو لودیم گونه قلو سر اساریس بادری جویس پری قابل پری سوس مات ساده ارتی تو کی باتانه خب نه ای قابل پرس لودی گرچهونیه ابراد نشونه یاری رو گاوی از رو خالص رو تلویب نمیروم مگر داشت شوی ارگیخ ده بات صدا اری خونه سه تی اموزیا زیری تا دست پیرا سرخته داشت شوی اس آل پری اریس نخت آره آره نخت اس ار اریس کانیست آن آب است آخس نشونه با ابرو ترات قات سویا زیگا قات آنز اساری نشونه ایدا که دن از از را پریت کنید ایت سونه قات سو ابرو تخت زیگی سیب نلشیب خواب رو بی ارمود در رقت سریت زدی سوس خوار رقت ممتص سوس خوار رقت نخته با خودا Mac, I'm going to go to the house. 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 I'm going to